31 მარტი დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაცია ხიდის სოციალური ინკლუზიისთვის ორგანიზებით გასართობ ცენტრში დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებისათვის ღონისძიება მოეწყო. აქციის ფარგლებში პატარებს საშუალება ჰქონდათ 1 საათის განმავლობაში სხვადასხვა ატრაქციონებით ესარგებლათ. დღეს არის დაუნის სინდრომის საერთაშორისო ცნობიერების ამაღლების დღე 31 მარტს და ჩვენი ორგანიზაცია თავის პარტნიორებთან ერთად აღნიშნავს ამ დღეს. ჩვენ ყავს ბენეფიციარები, რომელთაც აქვს დაუნის სინდრომი და მათ მეგობრებთან ერთად ვეწვეთ მრავალფუნქციურ გასართობ ცენტრ კენდის. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ არანაირი ფიზიკური ნიშნით არ გამოირჩევით ერთმანეთისაგან თანაბარი გვაქვს შესაძლებლობები. ლობები და მთავარი არის მიმღებლობა, ჩართულობა, ნამდვილად და აქტიურობა ამ ბავშვების დღევანდელ ამ ცენტრში ძალიან მნიშვნელოვანი, აუცილებელი პირობა ამათთვის. ესენი ჩვეულებრივი პატარები არიან, არაფრით განსხვავდებიან არანაირად სხვა ბავშვებისგან, ხიარულობენ, ერთობიან, თავისუფლების შეგრძნებას განიცდიან და მსგავსი ტიპის ღონისძიებები ალბათ უკეთესია უფრო ხშირი მასშტაბებით რომ იყოს რა განხორციელება.